ცნობილი ონკოგინეკოლოგი პროფესორი თენგიზ ჩარკვიანი დღეს თანამშრომლებს დაემშვიდობა განყოფილების გამგე სამსახურიდან კლინიკის დირექტორმა გაათავისუფლა, რასაც თანამშრომლების მხრიდან არაერთხელ მოჰყვა პროტესტი. ონკოლოგიის ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, რომ რეზო გაგუამ გადაწყვეტილება პირადი უთანხმოების საფუძველზე მიიღო. თენგიზ ჩარკვიანი სამსახურიდან უკანონოდ გაათავისუფლა. საუბარია ონკოლოგიის ეროვნული ცენტრის შენობის დასხვისებაზე, რასაც ჩარკვიანი ეწინააღმდეგება. განყოფილებაში ამბობენ, რომ თენგიზ ჩარკვიანის გაათავისუფლების შემდეგ მათთან პაციენტები თითქმის აღარ დარჩნენ. ისინი ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებას არაგონივრულს უწოდებენ. ონკოლოგიის ეროვნული ცენტრის თანამშრომლები მოითხოვენ, თენგიზ ჩარკვიანი დაუყოვნებლივ დააბრუნონ კლინიკაში. თავად ჩარკვიანს ამ საკითხზე კომენტარის გაკეთება არ სურს. თერთმეთებრილს გაათავისუფლეს ბატონი თენგიზი და ვფიქრობთ და ძალიან წუხვართ ყველანი, რომ ესეთი პროფესიონალის თავისი საქმის ღირსეული ცოდნე, გამოცდილების მქონე ადამიანის განთავისუფლება სამწუხაროა, ძალიან დასანანია, არაფერი რომ არ თქოთ იმაზე, რომ არის წამგებიანი ცენტრისთვის. მას შემდეგაც ბატონ თენგიზი გაანთავისუფლეს, პაციენტი ძირითადად მოდიოდა ბატონ თენგიზთან, პაციენტი განყოფილებაში არ წევს. ეს არის დანაშაული, ჩვენ ვფიქრობთ ამის შესახებ. ჩვენი აზრი დავაფიქსირეთ უშუალოდ, როცა დაიწერა ბრძანება ბატონ თენგიზის განთავისუფლების შესახებ, მაგრამ რეაგირება ამას არ მოჰყვა. ამას დაემატა ის, რომ ამოვიდა ბრძანება იმის შესახებ, რომ ბატონ თენგიზმა გაანთავისუფლოს განყოფილება. არ დამრჩა საქართველოში არც ერთი რეგიონი და თბილისშიც არც ერთი ცენტრი, რომელსაც არ მიუმართე. შემოვედი ონკოლოგიურ ცენტრში, იმედ დაკარგული, მაგრამ იმედი ჩამისახა და დღეს თუ ცოცხალი ვარ, ეს ჩარკვიანის დამსახურება არის.